როგორი განწყობაა ბა? თქვენ რას ფიქრობთ? ამას საუკეთესო ჩხუბი ვის შეიძლება იყოს? აი მე ვფიქრობ მაგალითად ჩემი ბრძოლა იქნება ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ჩემი მოწინააღმდეგე 25 წლისა 3-0 აქვს რეკორდი და ამოცდილი ბიჭია, თან სტრაიკსაც ჩხუბობს, თან ჩიტაობს და ამიტომ კაი ბრძოლა მელოდება. ჩემი როგორც ყოველთვის პირველ რაუნდში უცებ მოვამთავრებ და გავუშვებ რა. არ დაუყრი ძალიან. აი მე ვფიქრობ რომ გოჩას ეჩუბი იქნება, კაი ჩუბი, მეტად რომ გოჩას მოწინააღმდეგეს ჩხუბები ვნახე. სოფიო ჩემპიონია ჯიუჯიცუში, MMA-ში, სამბოში. მე ყველაზე საინტერესო ჩხუბი იქნება. თავარი ფორმაში ვარ. მსაფარ. ჩემი მოწინააღმდეგე დაუმარცხებელი არის, მაგრამ 4-0-ზე აქვს რეკორდი, ახლა იქნება 4-1-ზე. 100% ამ თავს დავდებ რომ 4-1-ზე იქნება, თუ არა ჩავაკითხავ სამხეთში და გავიხსენოთ ბიჭებო, აბა წინა GFC-ის ჩხუბები. რუსლან აზი მახსოვს, GFC 15 იყო. შენი მოწინააღმდეგე იყო თურქი როსტები და მარჯვენა კროსი პირდაპირ. თუ გახსოვს ეგ მომენტი საერთოდ? კი, მახსოვს, ესე ძალიან ესე კატასტროფულად მახსოვს. კუთხის ხმა მესმის, მარჯვენას გიმზადებს კროსო, ეს იყო ბოლო რაც გავიგე და ფალები რო გავახილე, რაღაც ნოკდაუნის მომენტში ვიყავ, ვაფშე არ ვიცი ვინ იყო, ვიღაც ტიპი მიირტყამს, ა ვერ გავიგე რა, უნდა წარმოდგენა რომ ეს გათიშულა, რატომ მიირტყავს, ვაფშე ვინ არის, სად ვარ, ვიხედები იქეთ აქეთ, მე გულხარ ჩემს ადეკ რუსლან ეჩუბე იქნება რა უნდა და გავაგდელე ეჩუბე და მაგ ნოკდაუნის მერე ბძოლის ბოლომდე არაფერი არ მახსოვს, ესე ავტომატზე ვიჩხუბე, ესე საინტერესოდ იყო. შენ ქონდა მაგარი მომენტი გოჩა, მაგალითად GFC 18-ე იყო სომეხ მებრძოლს ხდებოდი და ძალიან ისეთი კარგი ამპლიტუდური სკივნელი შეგიკრა და 25 კილოს ნეკეთებდა, მაგრამ მაგ ვიყავი უნდა დამეძინა, დამნებულიყავი და დანებაზი არ მეფიქრია, ან დავიძინებდი, ან ბოლო რაც მახსოვს რუსლანი ჩემს ფეში. ხოთა შორის მოკარნახავდი სლემი გავუკეთე. ხოთა შორის მეც და რუსლანაც მაგტინორზე მოუყევი დარბაში, ამ ერთი კვირის განმავლობაში, რაც ჩემს ჩამოვიდა და მაგრად მუშაობდა. მოკლედ უნდა დამეძინა, უნდა დამნებულიყავი და რუსლანას ხმა და ხუჩას ხმა გავიგე, რომ დასლემეო რა. ერთი აუდეკი და რო ვიგზინე უკვე, რომ შეიძლება დამეკ და ფინიშება, აღარ მოიშვილა. საინტერესო ჩხუბი გამოვიდა. თორნიკე, შენ რა მომენტს გაიხსენებ აბა შენი ჩხუბიდან, რამე ისეთ საინტერესო რაც შეიძლება და პირველ რაუნდში ვთავრებს ყველას. შენ როგორი წარმოდგენა გაქვს? აი პირველ რაუნდში რო არ დამთავრდეს ისე შენ როგორც კი და მეორე რაუნდში აი როგორ შეიძლება რომ წარიმართო შენ ბრძოლა? აი ნუ არ გაითიშა რა. დავიდან ახლა რომ დავიწყე მაინც ხო იცი დამწყების სპორტსმენისთვის პირველი GFC მეორე GFC და ნელა სწავლობ ადამიანი ჩხუბს გადანაწილება შენი ძალების ენერგიის. ანუ ახლა უკვე რა თქმა უნდა ახლა ნელა უფრო პროფესიონალები ადამიანები და უფრო იხვეწები რა სპორტში და მე დაზურა მერტი ვინცე ვიჩო GFC 18 იყო და მახსოვს ჩემი ბრძოლის მე იყო და უყურებდი შენ ბრძოლას და მოწინააღმდეგე მეორე რაუნდში ჩხუბი ვიღარ გააგრძელა. რა უქენი რა მოხდა მოვიყევი მაინტერეს. პირველ რიგში მე რასაც ვაკეთებ, ვაფასებ მოწინააღმდეგის ძალებს. თუ ხვდები რომ ის ძალას ხარჯავს პირველ რაუნდში, მე მას ვაძლევ საშუალებას, რომ ის ძალა დახარჯოს და ბოლომდე გამოიფიტოს, აი როგორც ირანელთან მოხდა და ეს თავი რაღაცა პროფესიონალიზმია უკვე. ეს მე ხარა. მეორე რაუნდში უკვე გზნობდი, რომ თითქმის მის ნახევარი მედგა წინ, რაც პირველი რაუნდის დასაწყისში იყო რა.
დარტყმის გამო გააჩერდა თუ უბრალოდ დაიხალა და მაგის გამო გადაარჩა და ჩხობ. ეგ ვერ ჩემი აზრით რაც მე ვუყურე ძალიან ბევრი ჩემი აზრით გაიტიშა უბრალოდ ძალიან ბევრი მეული გაატარა და მოხდა და ბოლოს რო ჩავარტყი მუხლი რა ვიძე აი ხმას გრძნობდი ყველა მოხზე რომ გამოსცემდა კნესის ხმა აი სტკიოდა ტკივილის ხმას გამოსცემდა ყველა დარტყმის მუხლის მერე და მე ხელით დავამატე და ანუ ჯერ ამიწია ხელები გაჩერდიო და აი მე გავჩერდი წამიერად გავჩერდი და საჯინეობა აქედან რომ დაარტყი იქიდან კუთხიდან გიგამეუბნება ბარო მიდი დაამატე და ბრძოლა გაჩერებულია ხო და მე მინდა რომ არა სპორტულ საქციელად და არ ჩამეთ ვარ და უბრალოდ მე ვედი და ეს წავე მუშავე და მე დავაფიქსირებს მათაშორის ის საჯმაც მე რე ანუ აღარ უნდა მეთქი რამ საცვანის ნიჩხუბი და იმანაც აწია ხელები და დამთავრდა ესე ანუ აღარ შეიძლება პრესის გაძლება რა აღარ ხო გათიშული რესურსი ამოწურა ადამიანმა ვერაფერ ვერ გაკარგა კარგად დაიწყო და კარგად დაიწყო პირველი ჩოლი აღარ შეიძლება ხო ანუ მაგის თქმა გინდოდა ხო ანუ მე იყო რაღაცა მომენტები რაღაც მეორე GFC რომ მიჩხვე აზერბაიჯანელთან ისე დავიყალე ანუ ყველაფერი ჩავდე ხო 15 წამი იყო დარჩენილი რომ დავამთავრეთ პირველი რაუნდი რა და ანუ მეორე რაუნდში გამიჭirdებოდა ხა არ გავჩერდებოდი რა თქმა უნდა ხა მაგრამ გამჭირდებოდა რა, ანუ ზუსტად ეგაა პროფესიონალიზმი, რომ გადაანაწილებს შენს ძალებს, ეჩვევი ყველაფერს უკვე ფსიქოლოგიურად რომ მოდგები სპორტს, ეგ უკვე პროფესიონალიზმია, თორე ჩხუბი ალბათ ყველა შეუძლია. მე 10 ბრძოლა მაქვს ჩატარებული და აქედან 10 ბრძოლის 90% სამ რაუნდში მაქვს ჩატარებული, ანუ გამოცდილება მაქვს ბოლომდე, ბოლომდე 6 ბრძოლა ჩავატარე სამი სამოყვარულო, სამი პროფესიონალი. ანუ უყურე პირველი რაუნდში ვიგებ ყველას რა ანუ არც გამომიცდია ეს ხვდები ანუ მეორე რაუნდის ჩხუბი მესამე რაუნდის ჩხუბი ანუ ჯერ მაგაში არც ვარ გავგებ რა ხდება ანუ ხო ხდება რატო უნდა გიყუროს მაყურებელი რატო უნდა გიყუროს მაყურებელმა და ვისაც რა თქმა უნდა პირველ რიგში ბრძოლა უყვარს შოუ უყვარს და ადრენალინი უყვარს პირველ რიგში მაგითო საქართველოში მსგავსი ივენთები არ დარდება საერთოდ ერთი ანუ MMA-ის რაც შეეხება ყველაზე მაღალი წერტილი როგორც ეს ორგანიზაციაა განსაკუთრებით ხალხი მოდის როცა საერთო შეურესო ივენთი არის და ქართველები ვებზოლებით უცხოელს მაგრამ აი ვერ მიიღება ამ ემოცია საინტერესო ისაა რომ საქართველოში გიდარდება ეს ივენთი მაგრამ უცხოელი მებზოლები სხვა არიან მათ ხო თავისი გულში მატკივრები ყავთ და ანუ მარტო ჩვენ ქართველები არ შემოიფარგლებთ რა სხვა ქვეყნის ამონებს უყურებენ ჩვენ ბზოლებს მე მაგალითად ესე ვარ ანუ რაც უფრო მეტი ხალხი გიყურებს უფრო მეტი სტიმული გაქვს უფრო მეტი მოტივაცია და უფრო მეტი ამბიცია გაქვს რომ შენ მეც და მეც მიაღწიო კიდე შე რო გიყურებს ეს სპორტულად ცხოვრობ ჯან სადაც ცხოვრობ ახალი თაობას ინტერესდება რაზეც გადიხარ შენ მაგალითად პირადად ჩემს გამო ჯერ ამ ოფისში ჩხუბი ჩატარებული ეს ცნობილია რომ ვინც წერ ჩემი ნათესავად ჩემს გამო ბევრმა დაიწყო ვარჯიში ყველანაირად მოვიგე უკვე ნოკაუტით მოვიგე ფინიშინგით მოვიგე სამი რაუნდით ჩხუბი ქულებითაც მოვიგე და ძალიან დიდი გამოცდილება დავაგროვე ამ ორი წლის მანძილზე როცა მე GFC-ში მონაწილეობდა GFC-ს ჩხუბო ადრენალინს რა მომენტში განეცდით მე მაგალითად როცა ოქტაგონში გამოვდივარ და ჩემს ახალ გვარს ეძახიან იქ იქ თავდება და თან იწყება ყველაფერი რუსლან ბოლქვაძე ხელს წევ და იქ ხვდები რომ ეს არენარი ჩემი და აი თქვენ რა მომენტში გრძნობთ მაგას? აი მე მომწონს როცა ოქტაგონში ვაბიჭებ უკვე ფეხს და წრეს ვარტყავ ხალხი რომ ქიყოს ხო ეს წრეს ვარტყავ და ხალხის ხმა რომ ესმის აი მან დიწყება ჩემთვის ყველაფერი და აი აიქიდან უნდა გამოვიდე გამარჯვებული ეს მაძლევს სტიმულს პირველი ჩხუბი არ მახსოვს რა კარები რომ მოკეტეს ეს გაუყარეს ის არუჩი მორჩა ყველაფერი რა დამავიწყდა ავიტიშე ის ჩხუბი საერთოდ არ მახსოვს რა აი ტოპ კითხები რაც არის ქუჩაში ერთ 10 კაცს გალახავ და აი სანათესაო წრეში ცოტა აი ასაკიანები რო არიან და მაგას რატო ჩხუბ აი რა გაჩხუბებს და აი რა მიზანი გაქვს და აი რაღაცის ხო რაღაც თავი არ გეცოდება და ხო რატო იმახინჯებს ახ ეს და ხო აი აი კითხები რო არის აი ძალიან გადა ისე რუსლანსო შეხედავ კი გაუჩდება კაცი ეს ცხვირის მე სპორტი და არა ბუნებრივად ასე ცხვირი მაქვს და რაღაც იმენს ამ სპორტისთვის ვარ იმენა პირდაპირ თქვენი მშობლები თუ ესწრებათ უშუალოდ ბრძოლას ან თუ ყურებს ასე ლაივში თქვენ ჩხუბს რა მაგალითად ჩემ შულებს ძალიან ეშინიათ და ჩემი ალბათ რო ვიგებ ჩხუბს და იცის რომ არ გამიტარებიან ისეთი ჩხუბი მქონდა რომ მარტივად მოვიგე მაშინ შვილად უყურებს ისე ლაივში ყურება ძალიან უჭირს რა მოსულაზე ლაპარაკი ზედმეტია მშობლისთვის ყველა მშობლისთვის თული არის ძალიან და საყურებლად მაგრამ ცოტა სევდიანად გამომივა მაგრამ მე რომ ბათუმში ვიჩხუბე ჩემი და დაიღუპა ერთი კვირით ადრე რა არჩა ვერ ჩავშალეთ ის ჩხუბი და
magis mere ha fizicurat verts mova khos aqurevlat ganatkurdne faktiura mama chem magalta me tu gvedet ar dauchdebi uchamod magas ver uqras teda chemi zan serioz ugul shematkivari sheuzlia sekundata da vakhovdes chenebi ro chkhuboben chemi zmakatsi chemi sparing partneri ro chkhubobs im chkhubze upro metad nerviulo upro met emotsias khardjav da upro ganvitsdi vitre chem bzolis dros Ce-mi zolis dros, mi-e uchubă, da, ce-mi tauzi, da, mă cu debul, da, arnelul. Raspic rog și emoții n-am decât de tu cure video, e tu și stau la și emoții n-am decât, da. Ei, s-o da și ori zic tu zic beuri video, domnul Sida, unahe, rogoria dgomși, rogoria parter și da, pic rog, ce-mi un arabi, rogoria parter și dgomși, uite te siera. S-ar trebui alunda, o știm, tu schiarezi gamusti, limagram, pic rog, mi-o te siera. Ar fi rogorit Ali Martiva Bzolda, ci da obasta mi-a zis că am șicho. Mes Pikrobu promale da. Mes Samila Undi si uzad, dar magram Pikrob Samila Undi vergam iz lipsra. O propinicieri, ar bolo Bzolda si uzad Samila Undi vergam iz lipsra. Magram. Ce unda is? Ar magram mi-o le-am zis asta, lumea de Pikrob prom da opinicip. Georgian de visa au putut să facă mult gama stil, și de metru zoa socia, dar e sub oala rota, nu gama stil, e mai zagro. E se scargi la sua ico. Oh, ai scargi. Șeful de talie în clierea fizică, e Georgiani. Ai schelebi, să facă mult dacă pune. E scargi, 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 e Mitoru ești la masa, axa picrali, robor, cam uzuri, sam puli situații, dan, gocea subra lui Duna aici, iros. Controlează, dacă ar dozda, ești dar plăbi, ia zeus. Zalia carga da uti șaheli, ai acșei le va pini și uite. Ești da, așa o câte situația și ea. Și uzli, ia cheli, am o ucharos, mi-o rem hares. Aia se unda imu, unda imu. Aia se, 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 aia Uzulec, ubralot, Georgiani, au coi la pus. Ubralot, uzulec, smeti, era pe. Georgiani, iar are sportmeni, romani, sa... Romani, da, știu, bate se ia duile, tau, tau, și tu s-a obretut, zalien, gamot, tini, sportmeni, ia. Eski se vi cak mo ti dio. Mokli caris. Ai ehla kargatau. Aba la khota e sheta tavda. Bravo! Bravo, bravo Shainidzes. Ai se. Bravo Shainidzes. 4-0-ze Misha. Nambivad aris es bichi. Magari bichia. Zalien magari bichia. Ti mero pirlo raund chozet motinagos dapinishebas da shevasrue chemis to asi rotkvat ra. Concretat am brzolisuis ara, magram cina brzolerze mzadebodi da vasqedit ramot, pirdapi mzadebas gadavdiodi ra. Amitomas moulondeli ar qopila, vitsodi me rasats vambobdi. Da rogorc khodat shevasrue. Jer mteli chemis samoqalo chqubebi am organizatsiis kos chqube, shemdeg uqo iqo 4 professional chqubi, sedat 3 pirlo raundshi da vasqre da amitomas pirdapi mzadvar da miamas visakhuro. Dartsnebuli var, sapkhulchi chota chatareba kamarde chqubi chemi, im chqubshits საკმაო თანახაობრივად მოვიდეთ. არ ვიცი დაგეგმო მექნება, მაგრამ დარწმუნებული ყავით, ჩემ ძულ შემატკივრებს პირდები, რომ იქაც აუცილებლად გავიმარჯვებ. შეიძლება ვფიქრობ ზური შენს მოწინააღმდეგეს. Რას ვიდეოებს უყურე? ნავი არის სტრაიკერი, არის მოჭიდავე, მაგრამ როგორც უყურებ და როგორც ის, აი ჩემ მე შემიძლია რომ პირველ რაუნდში კი დავიწყებ და ზვერვას, მაგრამ tu șeva tkero, dna modunde, ba da, dna ragata gaekceva, da va finishe van, da sci. Tkivneulit mă ugeb, da sci maximal urat. Da, hot, libaneli, sat mau agresiv la gambi cureva. Mai sromut la obebi, dar că se imitația, dar gata, uite, da, e sa aiciua. Ცხელიან მოთავებს საკმაოდ ძლიერ და ტექნიკებად. ეს არის საჭირო, ეს არის საჭირო, ცოტა უფრო აგრესიულად. შევიდა უკვე ბეხებში და უნდა გადაიყვანოს სულ. მართვა. და ეს დარტყმები დაიწყო. კარგია, ეს კარგია, ეს ამით გულებს აგროვებს ფირცხელიანი. ახლა უკვე ძალიან უჭირს ლიბანელს. და კარგად ჩავიდა, კარგად ჩავიდა და ეს დარტყმები უნდა გააგრძელოს ფირცხელიანმა. ვეღარიცავს თავს ლიბანელი, ეს კარგია უკვე იდაყვითაც მუშაობს. გაუსკდა, თავი გაუსკდა და...
სისხლიანი გამარჯობა ნამდვილად იქნება. შემოტრიალება სტილოს და ეს ჭირდებოდა ძალიან ცოტა დარტა, მაგრამ ისევ კარკოსიაშია და აუ, სადღაცა გააჩერებს საჭმა. სისხლის გუბეები და გამართვა GMC-ის ოქტაგონზე. ძალიან ცუდი სიტუაცია. Zeldeba, chobi zakma ot kargi dartsebi iqo pirtsqelianis ganda mego. Aya, uqo sashneleba. Ratshi zedoni zaidan da. Gaachela. Es ari sisxlis gubeevi. Daaqena zuo pirtsqelianma GMC-s oktagonis. Rogorc dagpirdit, es bzola dasunda chemi gamarjobit. Vilaparake kedeva interviushi ro es bzola 100%iani chemi iqo da esets moxda qolaperi ringze itqa. სისხლით კამარზე გავაკეთე განაცხადი, ადრეც გავაკეთე განაცხადი კამარზე. უკვე მესამე ბრძოლას ვიგებ იმის მერე, რაც კამარზე ვთქვი ბრძოლა და მე მგონია რომ ჩაინიშნა. ნახოთ რას იზავს ჩვენი მოწინააღმდეგე მაისში და შემდეგ მომავალ ივენტზე ვეჭოდი კამარზე ვიჩხუბებ და აუცილებლად კამარი ჩემი გახდება. პირდებით ამას. შენ რუსლანას ფიქრო? აი მე თამამი განცხადება უნდა გავაკეთო, ისეთ მაგარ ფორმაში ვარ, თამამად ვიძახი რომ ჩემს ტრენერს, ჩემს მოწინააღმდეგეს თავს გამოვტან ლანგრით პროსტა და მივართმევ და შანს არ დავტოვე. ზეთან ძალიან გამოსული სპორტმენია ოჰანიანმა მარშრუტში დაიწყო. აქეთ შევიდა ოჰანიანი, საჭიროდ გადაიყარა ბოლქვაძე. ცდილობს ბოლქვაძე წამოდგომას. ისე სულებს. ეს კარგი გადატრიალება იყო. აი ეს მოტყოვის ფეხი. ეს დათვა კარგი იყო. საპასუხოდ შვენიერი გამოვიდა ოჰანიანისგან, შევიდა ფეხში. უნდა გადაიყვანოს. და აბოლა. ისერი. ოო. სანს. გააკეთა რუსლანმა, წამოწია. არა, ცუდათა გაგებული, ცუდა ფიჭირო. გამოიტანა. გამოძრა როგორც იქნა. გამოიტანა. პარტერში ზემოდან ის არის დომინანტია და თავარია რომ ეს პატარ-პატარა დარტყმები მუდმივად მიაყენოს და რაც შეიძლება ნაკლები დარტყმა გაუშვას ქვემოდან ოჰანიანისგან. მესამე რაუნდი. შევა ეგრევე არ გაფრთხილა. ოო, კარგია, თავიდან რუსლან ბოლქვაძე შენივად იწყებს მესამე რაუნდს. ოო, ესეც კარგია ბოლქვაძისგან. ოო, რა კარგი დარტყმები გაიცვალა. ამდენხანს არ გაგრძელდა. მე მგონი მაინც გადაიყვანს რუსლანი. უბრალოდ რაღაცა მართლა ესე ნიადაგს ამზადებს, მაგრამ აი ეს უნდა რა დარტყმა იყო აქ ბოლქვაძის? არ უნდა შესულიყო. არ უნდა შესულიყო. უნდა გადაიყვანოს. არ უნდა შესულიყო. გამოძრა რუსლან ბოლქვაძე. ეს უნდა, აი დარწმუნებული ვარ, რა შეგო მიშა, უნდა რომ ვადაზე ადრე დაასრულოს დაპირისპირება. ამიტომაც გარისკა, ამიტომაც დაიწყო. ამას აპირო და ქიადულა იყოს ბოლქოთ. ხელი მოკიდა იქ არმენ ოჰანიანმა. ეხლა რა უნდა ჩაიდო მაქსიმუმი? დაბავ ნახოთ. ხედავ როგორ უწევს. აქ უნდა გადაიყო, შეუძლია ეხლა რუსლანს გადაყונה. ეს ეფექტური დაგდება, იყო ძალიან კარგი ტრეიდაური. 30 წამი ბოლქვაძე მიიყვანოს ეს ჩხუბი ბოლომდე და მერვე გამარჯვება პროფესიონალურ კარიერაში. აპლოდისმენტები ეკუთვნის ოჰანიანსაც, აი ესეთი ფიზიკური მომზადებისთვის. ბრავო ბიჭო. რუსლან ბოლქვაძეს ფათა შორის ძალიან მაგარი და ძლიერი ბიჭი იყო და შესაბამისადაც წარიმართა ბრძოლა, მაგრამ შეუძელი და გარდამტეხი ბრძოლა მოვიგე და გამარჯვებით გამოვედი ოქტაგონიდან. ეს ბრძოლა ჩემს ძალიან მნიშვნელოვანი ბრძოლა იყო, რადგან იყო საპრეტენდენტო ბრძოლა. ამის შემდეგ კამარზე იქნება ჩემი შემდეგი ბრძოლა ბათუმში, რომელიც იქნება სოფლიო კამარზე და სოფლიო კამრის შემდეგ დიდი ალბათობით უკვე UFC-ს გზაზე დავდგებით.
ჩენას ფიქრი მაგრამ ესე ვიტყვი მე მაგარ ფორმაში ხარ ხო არა მაგარ ფორმაში კი ვარ მაგრამ მოდი არ ვიტყვი წინას არ მე უბრალოდ მებრძოლი ვარ ვიბრძოლი ან მოგებისთვის მან აი ახლა რო იტყვი და თან რო და თან რო დაემთხება ხო აი მან დაერ დაეს თავი დამარხული ჩემს იმ ვის დადგება ნებისმიერი ესე ვფიქროთ ხო რომ ის უნდა მოკვდეს მაშინვე ეცდება მეტოქის განადგურებას და დამარცხებას. ნახოთ, დაიწყო პირველი რაუნდი ირანელი ალირეზა აბასის წინააღმდეგ. რაულ თუთარაულ მიქცევაც გავიგეთ, ფეხში შესვლაც არ დააგ ირანელმა. შორიდან შევიდა თან საკმაოდ. ო, კარგი დასაწყის იყო, მაგრამ აი ეს არ უნდა გავეკეთებინა, მე მგონი ირანელს. იმიტომ რომ გიგაულა იცის როგორ დაიჭიროს. თან შემოვლა და მე უკვე გოლი დაიბუდება. არა, აი აქედან რო ვითო? კი, დაიბუდება ირანელს დაფუძნებს. ბრავო, კარგი, ძალიან კარგი კონტროლი აქვს. როდის დანებდება ერთადერთი ეს არის გასაკვირი, ალივესა აბასი. დროის საკითხი. დანებდა. ბრავო! დროის საკითხი. მუშა დაამატო, რამდენი წამი გამოვიდა? მე მგონი 52 წამი გამოვიდა, ხო? ნაკლები დრო მგონი. გამოდის რომ თორნიკე გიგაურს 4 ბრძოლა მოგებული აქვს 4 წუთსა და 29 წამში. საშუალო გაიუმჯობესა. კიდევ ერთი. კი, ბერს. გონი არა რაღაც ადვილად ვიგებ ის, მაგრამ ყველაფერი შრომის ფასია და ყველაფერი შრომიდან მოდის. ეს პირველი რაუნდში მოგებას და ნუ გამართლებაც აეხა და ყველაფერი ერთად რა. აურ დაგვირდებით კიდევ და კიდევ რომ შევესდები ყოველთვის პირველ რაუნდში დავამთავრო და დაგახაროთ უფრო და უფრო და ვასახელოთ ჩემი ქვეყანა. გავიტანო საქართველოს საზღვრის გარეთ ჩვენი ქვეყნის სახელი როგორც გაიტანოს ბევრმა და მეც მინდა რომ ჩემი წვლილი შევიტანო ამ განვითარებაში და საქართველოს სახელში. ბიჭებო, წარმატებები მომავალ ბრძოლაში და შევხვდებით GFC-ზე. შეხვედრამდე ბიჭებო, დროებით. წარმატება ჩვენს ხელშია. ნიკოს ამბავი ძალიან მაინტერესებს რა. პირველ რიგში მაინტერესებს როგორ მოახერხა ესპანეთმა რომ 2018 წლამდე ჯიუდოში მსოფლიო ჩემპიონის გარეშე მოვიდა. მე მაინტერესებს თვითონ ნიკომ როგორ გაიარა ადაპტაცია ამ ქვეყანაში და დღეს როგორ გძნობს თავს როგორც ამ ქვეყნის ერთ-ერთი წამყვანი ატლეტი. რანაირად ჟღერს არა ესპანეთის ერთ-ერთი წამყვანი ატლეტი რო ქართველი კაცია.